თქვენ უყურებთ მეცხრე არც 9 საათზე გუდიაშვილის მოედანზე სადღეღამისო მორიგეობაა დაწესებული. ლიტერატურული საქართველოს ყოფილი რედაქციის შენობა 24 საათიანი დაკვირვების ქვეშაა. შენობის ისტორიული აივანი მთლიანად მოხსნილია, სახურავის ნაწილი კი აღდგილი. თბილისის სამქარი აცხადებს, რომ დედაქალაქის განვითარების ფონდმა შეთანხმება დაარღვია და რეაბილიტაციის ნაცვლად შენობის დემონტაჟი დაიწყო. რესტავრატორმა, რომელიც სახელმწიფომ კონსულტანტად მიიწვია, დღეს უარი თქვა პროცესში მონაწილეობაზე. Ირაო მაგნატ გუდიაშვილისა და თბილისის განვითარების ფონდ შორის დადებული ხელშეკრულების მიხედვით გუდიაშვილის მოედანზე მდებარე ისტორიულ შენობაში სარეაბილიტაციო სამუშაოები უნდა დაწყებულიყო, თუმცა თბილისის სამხარი ამტკიცებს, რომ რეაბილიტაციის ნაცვლად შენობის დემონტაჟი დაიწყო. ირაო მაგნატ გუდიაშვილის მიერ დაქირავებული კომპანიის წარმომადგენელი აცხადებს, რომ შენობაში მხოლოდ გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობდა. Თავისთვალისწინებთ არქიტექტორების და რესტავრატორების ყველანაირ მითითებას და ერთ ნამდვილად შემიძლია დასაბუთებულად თქვა და დაკვირდეთ, რომ შენობა აღდგება პირვანდელი ფორმით. თბილისის განვითარების ფონდმა რესტავრატორ მერაბ ბოჭოიძეს რეაბილიტაციის პროცესზე დაკვირვებას თხოვა. მას შემდეგ, რაც მუშებმა აივანი მთლიანად მოშალეს და სახურავის ნაწილი მოხსნეს, მერაბ ბოჭოიძემ კონსულტანტობაზე უარი განაცხადა, იმ მოტივით, რომ საქმე არაპროფესიონალიზმთან ჰქონდა. ვკითხავ დროს და არ ხდება ისე, როგორც უნდა ხდებოდეს და მე ჩემი დრო მეწოდება. თბილისის სამქარის წარმომადგენლები შენობის გადახურვას ითხოვენ და აცხადებენ, რომ სხვა სამუშაოების ჩასატარებლად მუშებს შენობაში არ შეუშვებენ. ხვალდილით შევიტან სარჩელს იმის შესახებ, რომ დაისაჯონ აი ამ რაც ჩაიდინეს ეს უკანონო დემონტაჟისთვის და ძეგლის დაზიანებისთვის, ვინც ეს ჩაიდინა, ის უნდა დაისაჯოს. თბილისის სამქარი გუდიაშვილის მოედანზე 24 საათიან მორიგეობას დააწესებს. პარალელურად მერიის ზედამხედველობის სამსახურს შენებლობის შეჩერების მოთხოვნით ოფიციალურად მიმართავს.